მოგეხსენებათ ნებათ უახლოს მომავალში საქართველოში ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური პროცესი იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. Საქართველოს პარლამენტში შემოტანილი არის ახალი თვითმმართველობის კოდექსი, რომელიც ძალიან ბევრ კითხვას ტოვებს პასუხს გაუცემელს. Ca să tăvărești cum știi, băștăbești cele barom, tăvroba, procuror zareț, cu a când am tânărul mărte băși mohta, amșem trebuiașit, miznă dări să xavs, răgat rob muat cos, ședecze orientre bolișe xodre bi, am canonis canxilui situația zrisit, dat stilops, es canonit, caitanos, răgat dacicare boliț esit, ჩვენ თვლით რომ აქ თავარი არ არის ტექნიკური საკითხები, რომელიც ხადია მნიშვნელოვანია და ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი შენიშნები თვითონ კანონთან მიმართებაში, აქ რომ თავარი არის რამდენად აქვს ხელისუფლებას პოლიტიკური ნება, რომ ეს პროცესი იყოს გამჭვირვალე და შედეგზე ორიენტირებული და ეს რეფორმა გატანდეს გააზრებულად, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დღეს კითხვებით მიმართოთ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრ ბატონ ნარმანიას, იმიტომ რომ მისი უცხება არის ამ კანონ პროექტის ავტორი და ამ კითხვებზე პასუხების გაცემის შემთხვევაში ჩვენ დავინახავთ აქვს თუ არა ხელისუფლებას პოლიტიკური ნება, რომ ერთი გაატაროს გააზრებული რეფორმა და მეორე მოვალწეს ჩაატაროს დემოკრატიული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. Sul are 9 კითხვა, რომელსაც ჩვენ საჯაროდ უსვავთ ბატონ მინისტრს და ასევე გადაუგზავნით წერილობითაც. Პირველი კითხვა არის როდის ტარდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები? Ამასთან დაკავშირებით არის სხვადასხვა მოსაზრებები და ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტული პასუხი, როდის გეგმავენ ამ არჩევნების ჩატარებას. Მეორე, რომელ ქალაქებში ვირჩევთ მერს და გამგებელს, ან გამგებელს პირდაპირ არჩევის წესით? მესამე, რამდენი და რომელი ახალი მუნიციპალიტეტების შექმნა იგეგმება, რომ ეს გაურკვეველია ამ კანონიდან. Როგორი საარჩევნო სისტემით ტარდება არჩევნები ქალაქებში და რაიონებში? ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ეგ საერთოდ არ არის მოცემული. Როგორი საარჩევნო სისტემით აირჩევა დედაქალაქის საკრებულო? რა იცვლება თვითმმართველობის დაფინანსების წესში? Რამდენად გაზდის სახელმწიფო ხარჯებს დაგეგმილი რეფორმა? Იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ის, რაც იმ კანონში წერია, მნიშვნელოვნად გაზდის სახელმწიფო ხარჯებს და გვაინტერესებს, საიდან აპირებს მთავრობა მოიძიოს ეს რესურსი ბიუჯეტში, მაშინ როდესაც ბიუჯეტში ისაც პრობლემებია. იგეგმება თუ არა თვითმმართველობის მეორე დონის შექმნა? Და ბოლოს, მეცხრე კითხვა, რატომ არ გაკეთდა წელს ამორჩეველთა ბიომეტრიული რეგისტრაცია და მოესწრება თუ არა ამის გაკეთება დაგეგმილი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე?